Ramuhas dedeta monastris 70 წლის მონაზონის მდგომარეობა ისე უმძიმეა. Sastiki ძალადობის და გაუპატიურების მსხვერპლი ქალი, რომელიც მრავალი წელი მონასტერში მსახურობს, ისევ საავადმყოფოშია. Მისი მდგომარეობით შეწუხებული მრევლი დედაოს ამბებს ჟურნალისტებს ეკითხება. Იმ ეპარქიის ეპისკოპოსი, სადაც ჩემზარავი ტრაგედია მოხდა, დღეს კამერების წინ გამოჩნდა, მაგრამ სურამისა და ხაშურის ეპისკოპოს სვიმონს მონაზონის მდგომარეობასა და ძალადობაზე არაფერი უთქვამს. თავდამსხმელებისა და მოძალადეების ნაცვლად სვიმონმა ჟურნალისტები გააკრიტიკა. Არამარტო ტელევიზიების ძალიან ბევრი არასწორად მოაზრონე ადამიანების შედეგი არის ის, რაც მოხდა რამოდენიმე დღის ჩვენს ეპარქიაში. Მეუფე სვიმონს თავდასხმად მიაჩნია მედიის დაინტერესება მისი ძვირადღირებული ავტომობილით, რომელიც როგორც თვითონ თქვა, მრევლმა აჩუქა. Და ეს მაშინ, როცა ამავე ეპარქიაში 12,000 სოციალურად დაუცველი მრევლი შემწეობის იმედად დაადარჩენილი. Წინადრეებში იყო მოგეხსენება თავდასხმა ეკლესიაზე, პირადარჩეებზე და მრავალ სასულიერო და მოყვა კიდევაც ეს შედეგმა არ დააქვემდებარა. ზაქარია ჩაქრული. Romeli sau Tunea. Memastaulia, Sigeti Keteva, Memastaulia, Rogorunda, Rogor. Sau Tari Sisos, Mema, Kada de Rogor. Ca Memastaulia, Dralis, Sorus, Koreva, Bayam Sisurul, Bisenia, Mihuana, Sahatul, Imgomare, Ubamur, Tatăl, Asia, Ahda, Eclesie, Sina, Bai, Tatăl, და ესეთი რამე არ ახსოვს, რომ ეკლესიაში მონაზონზე თავდასხმა მოხდეს და ესეთი შეურაცხყოფა. მსგავსი შემთხვევა კომუნისტების დროსაც კი არ ფიქსირდება თურმე. ის კი არა, შემოსევების დროსაც კი მონასტერი და სამოსი გარკვეულწილად მაინც შემაკავებელ როლს თამაშობდა. და ის, რაც მოხდა, მთელი ერი შეძრწუნებული რომ გოდი სამართლათოთ, მაგრამ ვინც მეტად უნდა წუხდებოდეს, მე მგონი ისინი არ შეწუხდნენ ან არ გეუბნებიან, რომ საზოგადოებაში, სოციუმში არის ძალიან ძლიერი მენტალური ცვლილებები ბოლო წლებია. ეს არის ყველაზე საშიში ახლა, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამოვლინდა. და დედაოს ღმერთმა ძალამისცეს, რომ ეს შემთხვევა როგორღაც მშვიდობით გადაიტანოს, მაგრამ მე ასევე ძალიან შემაშფოთებელია ჩემთვის თქვენზე თავდასხმა, რომელიც წინ უსწრებდა დედაოზე და მონასტრებზე აი ამ უმსგავსობას, და თქვენ ახლა ხელმეორედ უკვე ვარდებით აი ამ საფრთხის წინაშე დგებით. ზოგჯერ გონია, რომ თქვენ გონიხართ, ანუ ჟურნალისტები, რაღაც უცხო პლანეტიდან ჩამოსული და არა ჩვენი თანამოქალაქეები. Და თითქოს თქვენ არ შეგიძლიათ ან დიალოგი, ან არ შეიძლება თქვენთან. ჩემი უდიდესი სურვილია, რომ საქართველოში ნებისმიერი სოციუმის და წრის წარმომადგენელი, რომ შეუძლოთ ერთმანეთთან დასხდომა, შეთანხმება, საუბარი და აზრიანი დიალოგი და არა ხელის გადაწევა ვინაჯობებს, რომ რეალურად აი ამ სოციუმში არ გაჩნდეს პრობლემები, თორემ ხო სულ არ გამოვრიცხავ, რომ მათაც შეუარდნენ. სვიმეონმა, რომელმაც ტერიტორია თავისი 120,000 დოლარიანი ლენდ კრუიზერით დატოვა, საპატრიარქოს მთავარი სპიკერის ანდრია ჯაღმაიძის მოსაზრება ერთ-ერთში გაიმეორა. ჯაღმაიძემ დღეს საკრალურად წარმოუდგენელი პასუხი გასცა ცხრამუხას მონასტერში დატრიალებულ ტრაგედიას. მონაზონი ქალის გაუპატიურება სასულიერო პირმა და პატრიარქის პრესპიკერმა ეკლესიის დესაკრალიზაციად შეაფასა და ისეთ მძიმე დანაშაულში, როგორიც მონაზონის ცემა, გაუპატიურება, ეკლესიის ჯგუფურად ძარცვა, დამნაშავეების ძებნა ჟურნალისტებში, კრიტიკული მედიის წარმომადგენლებში დაიწყო. ჯაღმაიძემ დღეს სოციალური ქსელით გაავრცელა განცხადება, სადაც ერთი სიტყვაც არ უთქვამს, თანადგომაც კი არ გამოუხატავს ნაწამები მონაზვნის მიმართ. Როგორ მივედით აქამდე, ყოველგვარ ქმედებას წინ აუცილებლად უძღვის მოტივაცია, საკრალური შეურაცხყოფას კი დამახინჯებული იდეოლოგია, რომელიც დესაკრალიზაციის გზით ხსნის ყველა ბარიერს და პროფანაციას ეწევა იმისად, რაც მოსაზრებული უნდა იყოს ადამიანთა სულიერი ცხოვრებისა. გამალებული და ორგანიზებული ანტიეკლესიური კამპანია მასმედიის ზოგიერთი საშუალების მთავარი არხი, ტევე პირველი ფორმულა, თეოლოგიის თუ ექსპერტის მხრიდან, რომლებსაც
მიაჩნიათ, რომ ჩვენი ქვეყნის ხსნა მისი ეკონომიკური აღმასვლა და პოლიტიკური გამარჯვებები მართლმადიდებლური ეკლესიის სრული რეორგანიზაციიდან საერთოდ დაშლით უნდა მოხდეს. მოსახლეობის ნაწილზე მძიმე გავლენას ახდენს. Am rtul cu ați copil ține de debepși pe uria politicuri examinilebi. Macram o lăză mnișnă lăvani Isarom, sa patriarcos mtavar mă spiker mă cuie gănași, o lă ube dure bi sa tavet mkholet, tavi supali media ga mă oțhada. Puti ulis și șemdeg, xșirat mkonda, xome magra mehla, ai am perioadă care mă obași, imdeni pe mici de șemd, xome smis calze zaua, dobă dasa șemdeg, gușin marta mi-u dio de cuceași, da, usep mi-u xtidei, ჩემ თავში დავაფიქსე რომ მხოლოდ იმაზე ვფიქრობდი რომ ეხა რომ ვინმე მომواردეს ეხა რომ უკნენ ვინმე დამეტაკოს აი 112-ში თუ მოვასწრებ დარეკვას მე მალე მოვლენ რომ წმოვასწრო აი როგორ დავიცვა თავი აი როგორ დავარტყა აი მარტო ესეთ რაღაცებზე ვფიქრობდი ქუჩაში საერთოდ დროს ღამის საღამოს 10 საათს ველოდები იმიტომ რომ ჟურნალისტი ვარ ან პირველ რიგში ხალი ვარ ველოდები იმიტომ რომ ჟურნალისტი ვარ და რა ვიცი შეიძლება ვიღაცა შემი გარეგნობა არ მოეწონოს და ამიტომ და ეს ყველაფერი არის წახალისებული და როგორც 5 ივლისის ამბავ ზე დაჭერილები გამოუშვეს 5 და 6 და 7 თვეში და ახლა ყველა გარეთ არის და უშელობის სინდრომი აქვს და შესაბამისად არც მათ აღარ ეშინიათ გადაიხდიან და გამოვლენ. მე ვაშუქებდი გუშინ ამ ამბავს მე ვიჯექი ეთერში და ზუსტად ვიცი ჩემს ტელევიზიაში როგორ განიცადეს აქ ადამიანებმა ეს საშინელი ამბავი. ყველა ამბავს ასე განვიცით, მაგრამ რაღაცნაირად ჩვენ გულთანაც ისეთ მოვიდა ეს ზან საზარელი დანაშაული იყო და არ მგონია რომ აი мама ანდრია ჯაღმაიძეს ჩვენზე მეტად განეცადა ის ამბავი. ეს იყო კიდევ ერთი მაგალითი და წაქეზება მოძაოდების მისამართით, რომ თითქოს ყველაფერი ჟურნალისტების ბრალია. და ეს იყო მესიჯი ადამიანების მისამართით, რომ იმ შემთხვევაში თუ ჟურნალისტები გავაკრიტიკებთ რომელიმე სასულიერო პირს, ვაჩვენებთ მაყურებელს თუ რა ქონებას ფლობენ ეს ადამიანები და ამ სასულიერო პირების ქონების პარალელურად მათი მრევლი ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე მშიერი კვდება, ჩვენ არ უნდა ვანახოთ ადამიანებს თუ რა ქონებას ფლობენ ეს ადამიანები. ეს იყო კაფიო მესიჯი, რომ განმეორდეს ზუსტად იგივე, რაც განმეორდა 5 ივლისს. ჯაღმაიძის პოსტში, ეპისტოლეში, უფრო სწორედ, არ იყო არც ერთი სიტყვა ნახსენები იმ ძალადობრივ მოქმედებებზე, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში მოხდა ქვეყანაში. არც ერთი სიტყვა არ იყო მიმართული ქალების დასაცავად და არ იყო ამ პოსტში მთავარი ამბავი სათქმელი, ნათქვამი, რასაც ჟურნალისტები ველოდებოდით ბოლო 24 საათის განმავლობაში. ამ პოსტში არ ეწერა თუ როგორ იყო მონაზვნის ჯამრთოობის მდგომარეობა. ფაქტობრივად ყველას დაგვრჩა განცდა, რომ ეს ადამიანები არ ფიქრობდნენ იმაზე, თუ როგორ იყო სასულიერო პირი, როგორ იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და როგორ შეიძლება, რომ ქვეყანაში არ ხდებოდეს ყოველდღიურად ქალების კვლა. ეს იყო მიზან მიმართული განცხადება იმისათვის, რომ ჟურნალისტები ისევ დავგვსაჯონ, რადგან ჩვენ არ ვისაუბროთ მათ მანკიერებებზე. საპატრიკოს უმჯობესია მიემართა ხელისუფლებისთვის და პასუხები მოითხოვა იმაზე, თუ რატომ უსმენენ მათ, რატომ აყურადებენ ფარულად და პასუხები მოითხოვა სწორედ სუსის კრებსებთან დაკავშირებით. ამ განცხადებაში ჩვენ მხოლოდ მოვიკითხეთ მედიის კრიტიკა და მედიის დამონათება, ნაცვლად იმისა, რომ იგივე მოგვესმინა გახშირებული თაკვრალობების შესახებ საპატრიარქოს პოზიცია. გარდა ამისა, ჩვენ ვიცით, რომ ამ თემასთან დაკავშირებით დუმს საქართველოს საპატრიარქოს მთავარი პირი, ამ შემთხვევაში პატრიარქის მოსაღდრე მეუფეშიო, ჩვენ მისგანაც არ მოგვისმენია მსგავსი ტიპის, ვთქვათ, მოწოდება, გამოხმაურება, პირიქითაც მოხდა ეს შემზარავი დანაშაული 9 მუხის დედათა მონასტერში. უკვე ამის შემდეგ ისრები გადაიტანა საპატრიარქო მედიის წინააღმდეგ. ამის შემდეგ კი ჩვენ ნახეთ თავდასხმა ჟურნალისტებზე და არ ეს გამორიცხული კვლავ ეს განცხადება საპირისპირო მედებებში აისახოს უკვე გარეთ, როდესაც ჩვენ მიკროფონებით გავალთ უკვე საზოგადოებაში და დავსვამთ კითხვებს, არ არის გამორიცხული რომ კვლავ 5 ივლისი განმეორდეს ჩვენს ქვეყანაში. მამა ანდრიას და მეუფე სვიმეონს არეთ აღხმება მრევლის დიდი ნაწილი. მორწმუნეები ეკლესიისგან არა ჟურნალისტების, არამედ კრიმინალის დაგმობას ელოდა. ამ ადამიანებმა კარგად იციან, რომ ჟურნალისტები არაფერს იგონებენ, ჟურნალისტები აშუქებენ მომხდარ ფაქტს. მე მაგას არ ვეთანხმები, ტელევიზიის ბრალი არ არის. მე მგონი, რა ვიცი, ეკონომიკური მდგომარეობისაც არის, მე მგონი. და იმისი, რომ თითქო ორ ნაწილად არის გაყოფილი ეს საზოგადოება. ერთმანეთის აზრის მოსმენა არ შეუძლია თავარი ახსნა ფორმულას და პირველივეს სიმართლეს ამბობენ. ყველა დათრგუნულია და ყველასთვის მიუღებელია, რაც მოხდა. ეს არ ვიცი, სიტყვები არ არსებობს ამ შეში. კანონი არ არის, სამართალი არ არის და არაფრის
Andreea Giahmaldis, Damoc Idebuleba, Tavisupal Mediastan, Archivis Ertitualis, Gadavlebitac, Gargat Chans. Giahmaldis, Dreon Deligans Hadeba, Araris Ertik Erzopiris Pozicia. Mas Daeva Lam Gans Hadebis Gagateba, Dais Arsheid Leba Ert Concretul Adamian Smivac Erot Ambopen Specialistebi. Giahmaldis Daeva la Journalistebze Ahali Lashkropis Tatsheba, Tam Umisamarto Braldebit, Gadaparos Eclesii Shignitar Sebuli Umzimesi Vitareba. Paresa și este tematica cașna ciandi sacme, manu ciandi sacme schimbleg, titkmis este abu gada la holeikna, da permanentulat xtebit cat carpeuli tipis gada semeps, xida desinieri analiticuri criticuri, da este ar moston sa patriarcos. Jagmai dis comentaris anu deda azriu gavșalu tarisisom media stilcici arsebulma. Criticul ma cadat se ma muahtina eclesis rogurt sa sugadobre obiectis desacralizatia. Amas colisom zigim. Anu, gat e hata mi e nepsi iraționalului șiși. Pas eclesia arzomo, scotașoris, sa cutar nevțan mi mate bași, esari kidit ca sa cutrebule. Sa catoloșii radganisini, oli su culbe politicul realitas. Tu sa patria comisii sunt, hardacele au politicuri de economicuri elitisagan, mrevlis saifuta la elitis, mrevlis canscube psalami arzomaus, mrevlis camoche trebuie să amere rachetis. Espactiaris absolut oracem zarawi, hola nairat, nebismieri, zala dobaris, ta sa glomi nebismieri, zala dobaris, miuhebeli, am concretul lui Adamianis, esetican schade, batarumeli, zarmuadgens, esetum slavul instituția, sho, nișnaps, zustat im seris, ca celebas, rom. Tunda ce am nairat am ienepzevit, atras afixireps, tkenze, romulubit jurnaliste biharta, kucha ștadi hart, tkenze, sakme sakete, eset adamianze, mohtes, telia magresis, gadmontheva, sakotar șetstomev, slebis gadmoloba, șikne, braime, da, șaves, ai amaze, sartot arsurt, curat, revis gama huileba. Agnișnul ligans hadeba, casaha dacililia, cristianul solis cu etabidan, gans hadeba, ce mișe pase bidare cutunis, ert pirs, haramedis, carcoeuli colectivuri, șemok medeba, რომლის გამო ქვეყნებაც ვერ გაბედეს თუ არ გააკეთეს კონკრეტული ინსტიტუციის სახელით და კოლექტიური განცხადება გარკვეული ჯგუფისა გამოქვეყნდა ერთი პირის მიერ. სამწუხაროდ მე ამოვიკითხე ძალიან საშიში და სახიფათო მორიგი წაქეზება საქართველოში არსებული ფსევდოსარწმუნოებრივი და ფანატიკოსი დაჯგუფებებისადმი მედიის Martin Cotelis, Hasulier, Irebis, teologie bisada, Dargis, Sindicieri, specialiste bisina. Ჯაღმაიძის დღევანდელ მაგანცხადებამ ჟურნალისტებს გაახსენა 5 ივლისი, გაახსენა 2013 წლის 17 მაისი. ჟურნალისტების წინააღმდეგ ახალი გზავნილით ჯაღმაიძემ მორიგი სისხლიანი ლაშქრობა აკურთხა. აკურთხა მათ მიერ მართული ზონდერჯგუფებისთვის, რომლებმაც უკვე არაერთხელ დაღვარეს ჟურნალისტების სისხლი, სცემეს, შეურაცხყვეს, სდევნეს და ბოლოს მოკლეს ერთ-ერთი ჩვენგან. Გაგრძელება ივლისის დიდი ასე ვთქვათ კამპანიისა, რომლის დროსაც მოძალადე ჯგუფები საპატრიარქომ და ეკლესიამ პირდაპირ მიუსიეს ჟურნალისტებს. ხო, ჟურნალისტები პირდაპირ გამოაცხადეს მტრად და ასე ვთქვათ გახადეს ისინი მოწყვლადი, ხო, გარდაიცვალა კიდეც რა, მე მომი თქვენი კოლეგი ხო, მთავარი არქივის ოპერატორი იყო რა. პეტევე პირველის ოპერატორი გარდაიცვალა კიდეც, ხო, ამის შედეგად ყოველ შემთხვევაში. Da, bărma, ca anastatova, bărma, da, zienda, da, se șembe.
საქართველოს საპატრიარქოს მიერ მთავარ არხზე ფორმულასა და ტელეპირველზე თავდასხმას და მონაზონზე სექსუალური ძალადობის დაგმობის ნაცვლად დამოუკიდებელი მედიისა და თეოლოგების გაჩუმების მოთხოვნად დღეს ღიად და კრიტიკულად გამოეხმაურა საზოგადოების დიდი ნაწილი. საპატრიარქოს წარმომადგენლის პოზიცია ჟურნალისტებზე თავდასხმის რისკებს აძლიერებს, ამბობს სახალხო დამცველი. მსგავსი მითითებები აბნევს მოსახლეობას და კიდე უფრო აგრესიულ გარემოს ქმნის ქვეყანაში. საპატრიარქო დაბნეული საზოგადოების აზრით მანიპულირებს, ამბობენ თეოლოგები და მედიის სპეციალისტები. Terjolis tragediidan zalian male umzimesi usastikesi danashauli moqda 9 moxis monasterši. Teli kveqana shezrulia, magram am danashaulis mizezebis gadabraleba konkretuli media sashualebebis tsarmomadganlebistvis ukiduresat sashishi da arastoria. Khval sheizleba am ganzkhadebit tsakhezebuli mokhalake romelime jurnalists fizikurat gausordes idzaladus rats gvinakhavs ukve araertgzis. Ar sheizleba sakhipatu aseti temebit spekulireba da udanashaulu adamianebisgan tris khatis shekmna. განცხადება, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ მათი წარმომადგენლის მხრიდან, ბუნებრივია ცდილობდა გარკვეული ბრალის გადატანას ჟურნალისტებზე, რაც ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ არ შეესაბამება სიმართლეს, მაგრამ მეორე მხრივ საკმაოდ საშიში პრეცედენტი შეიძლება იყოს იმისთვის, რომ ადამიანებმა გარკვეული ძალადობის ვექტორი მიმართონ ჟურნალისტებისკენ. ქვეყანაში ჟურნალისტების მიმართ არაერთი ძალადობა ხორციელდება, რაც ბუნებრივია წლების განმავლობაში ზოგიერთი შემთხვევა დაუსჯელი იყო. ჩვენ ვნახეთ 5 ივლისი ამ ქვეყანაში და ბუნებრივია ამ ფონზე და ამ ჯრილში ეს ამ ტიპის განცხადებები, რა თქმა უნდა, დასაკმობი და არასწორია. რა კავშირი აქვს მედიის მიერ ფაქტების გაშუქებას ძალადობასთან? ვკითხეთ თეოლოგებს. მათი თქმით, საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის პრესსამსახურის ხელმძღვანელის განცხადება დაცლილია ქრისტიანული მორალისგან. გამოვიდა ეპისკოპოსი, აღმოჩნდა, რომ ის დადის 120,000 დოლარიანი მანქანით. На ჟურნალისტებმა ეს გააშუქეს, კი ბატონო, რომ სარ გაეშუქებინათ, მაინც არსებობდა ეს ინფორმაცია, ხო, სოციალურ ქსელებში ვრცელდებოდა. ანუ ადამიანები ხო იხედავენ რა ხდება, რომ არ გააშუქოს ეს თავარმა არ ხმა. ადამიანები თავს დაიბრმავებენ თუ რა, ანუ რა მესმის. შემდეგ ამ ეპისკოპოსმა პასუხად ამისა მოიფიქრა ეგეთი რაღაც, რომ ხალხი მოდის და ფულს ჩუქნისო. ანუ თუ ამაზაკები მინიმუმ გააქეზა და ფული იქ დააგულა ტაძარში, მაშინ ეს თავად ეპისკოპოსია, რომელმაც ფაქტიურად თქვა, რომ ფულით სავსეა ეკლესია და ამიტომ ეს 120,000 დოლარი არაფერს არ წარმოადგენს იმ ვთქვათ კაპიტალის ცრებრუნვასთან მიმართებაში, რაც იქ ხდება. დაახლოებით ესე გამოუვიდა მას. მაშინ როცა საპატრიარქო მომხდარ დანაშაულში ხელს მედიისკენ იშვერდა, პატრიარქის მოსაყდრე დუმდა. მეუფეშიო მქადაგებაში დღეს არც ფემიციდის გახშირებული შემთხვევები ახსენა, არც სასულიერო პირზე თავდასხმას გამოეხმაურა. მოსაყდრეშიოს დღეს ქადაგებისას ჰქონდა შესაძლებლობა მონაზონის ტრაგედიას გამოხმაურებოდა. მრევლს მოესმინა მოსაყდრის მოსაზრება ქალთა მკვლელობების დაუსრულებელ შემთხვევებზე, მაგრამ უშედეგოდ. სასულიერო პირები თავს უფრო კომფორტულად გრძნობენ მაშინ, როცა მოძალ დაების ნაცვლად ჟურნალისტების დაგმობას ითხოვენ. საპატრიარქოს უნდა ეთქვა ის, რასაც გვასწავლეს ჩვენ ქრისტიანობა და რაც არის მისი მოვლეობა, ქრისტიანობის გავრცელება, ქრისტიანული თვალსაზრისით ქალი და მამაკაცი არის თანაბარ ღირსეული. ეს მხოლოდ ეს ხო არ არის, არა, მანამდე ქალი დაწვეს, ხო, სამსახურში მიადგა მამაკაცი და თითქმის ყოველ კვირაში რაღაც ეგეთ ხდება, ხო? საპატრიარქო უნდა გამოვიდეს და აქტიურად უნდა აუხსნას საკუთარ მოსახლეობას, რომ ქალი და მამაკაცი არის თანაბარი, თანაბარ ღირსეული. ეს პირველი. მეორე, სიყვარული არ ნიშნავს ფლობას. ეს არის და მესამე, ნებისმიერი ძალადობის ფორმა მეორე ადამიანზე განაყენებს მოძალადეს ქრისტიანობისაგან. აი ამას ვისწრებთ სრულიად კონკრეტულად. თუ საეკლესიო სასჯელის დადგინდება, ეს ფსად მისასალმებელი იქნება. მაგალითად, მოძალადე მეუღლეები, ქალი იქნება ეს თუ კაცი იქნება, დროებით იქნენ დაყენებულნი ზიარებისაგან და მოკლედ დროებით განაყენებული იქნენ ქრისტიანული მრევლისაგან. აი ეს იქნებოდა მაგალითად ეფექტური ამბავი. ამ შენობაში ცდილობენ საზოგადოებაში მუდმივად წარმოიშვას ახალი სკანდალები, რომელმაც უნდა გადაფაროს უმძიმესი ვითარების რეალური შეფასება. არადა დღევანდელმა განცხადებამ საპატრიარქოდან კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მაშინ, როცა მორწმუნეებს ქრისტე სიყვარულისკენ მოუწოდებს, საპატრიარქო მოუწოდებს სიძულვილისკენ. მაშინ, როცა მორწმუნეები მოძალადეების დასჯას ითხოვენ, საპატრიარქო ნებსით თუ უნებლიეთ მფარველობს მოძალადეებს. ქრისტიანობა კი ყოველთვის მფარველობდა ძალადობის მსხვერპლებს.